მოგესალმებით. სალამი ჯიგარო. მოგესალმებით ხორგოზიდან. რა მინდა გაცვლა? ეს არის ადგილი, რომელსაც ეძახიან ყველაზე დიდ, ლამაზ, გამწვანებული ადგილია. აჰა. სად არის ეგ? ხორგოზი არის ადგილი, რომელსაც საზღვარი აქვს როგორც ყაზახისტანთან, ისე უზბეკისტანთან და ბევრ ქვეყნებთან. მე ნაკლად არ ვიცოდი. გუშინ აქაურ ქალაქის მერ შევხვდი და მითხრა, შენ რა იცნო? შენ ნაირ კაცს მე ჯერ არ შევხვედრი ვარო და ესენი ცოტა გააღვიძეო და ამათ ცოტა გამოაღვიძებ და მაგ ბიჭებს ცოტა ვოჟები თუ არა მოვუკაჩეთ. ეგენი დავპუპოვეთ. ვინმე არ თქვას, რომ ჩინელები ესეთი, ჩინელები ესეთი. მე ესეთი ჩინელები ვერ წარმომედგინა. ნათქვამია, გაგონილს ნანახი ჯობიაო და ამიტომ რესტორანი გინდა, პურვარილი გინდა, ტანცი გინდა, მანცი გინდა, ყველაფერი იციან. აბა რა დავიდვეც. ეგაა მთავარი კაცო. მოდი უბრალოდ ავტომობილები დავათვალიერებ და დაგაცნობ აი ამ თანამშრომლებს. მითი მაგის დედაცვალი. მოდი დავიწყოთ. ეხლა შენ უავარდები. ხო გაუნები, იწყებს პროკურატურა, ჩვენ ველოდებით. რა თქმა უნდა, დრო არა გვაქვს. ყველა ავტომობილს ვერ დაგათვალიერებიებთ. რა? უარს მეუნებიდ? იცი მე წუწუნი არ მიყვარს. საოცნებო ავტომობილი მამაკაცების ლი 9, რომელსაც Range Rover-ს ადარებენ. ერთი მე ვგავარ. ჯინა ლოლობრიჯიტას. წარმოიდგინე, რა გინდა რომ ამ ავტომობილს არ აქვს. აბიკა ხო არ არის დახეული ბიჭო? ეს არის 24 წლის მოდელი Honda, ეს არის გიბრიდი. რას იწყებს ხმაროს გავგიშდი. თითქმის ყველა ელექტრომობილებია. მთელი ელექტროპრავოდკა მე გავუკეთე. სულ დამწვარი იყო რო იყიდა. ამ სიმაგრეს ზურგი ჭირდება, რომელიც მე აქაურმა ხელისუფლებამ მომცა. მაგი უკვე შენი საქმეა, თუ ვინც სულეიმან დემირელი ჩააყენე საქმის კურსში. ნახეთ, ბიზნეს კლასი რა გინდა იმას აკეთებს, რა ვიცი, მიდის, მოდის. რამდენი აქვს ამას გავლილი? 1000 კილომეტრს გადის და რამე თუ აქვს ავტომობილს, ყველაფერი აქვს ავტომობილს. ეგეთი მარტო ფილმში მყავს ნანახი. შეხედეთ. ბიზანა შენი. დამპლო. აი შეხედეთ. აი ეს უკვე ლიცენზია აქვს და საბუთი აქვს და პატრონი ყავს და პრობლემა არაფერი არ არის. წარმოშობის საბუთი, აგი იგი ყველაფერი მოყვება. შეხედეთ. ეს არის სიგარეტის გადასატანად და კიდევ რაღაცა ისეთი, რაც Вы привозите деньги и забираете товар. გახსოვთ, დუბაიდან აქეთ მოდიოდა ავტომობილები. ახლა დუბაიში იქით წავა ავტომობილები. Знаем географию, блин, знаем, в школе проходили. მოდი დაბრძანდით. ერთი წუთით დაბრძანდით. არა ვიდგები. ამათ არა აქვთ უფლება რომ დაждდეს, იმიტომ რომ მე ვამბობ, ესეა. თქვენ არა გაქვთ უფლება. აი ეს არის ჩემი დღეს. მე ვხელმძღვანელობ ამას. მე ვარ აქ, შეხედეთ. გაიგე, ქალო, ამ შკოლაში მე ვარ დირექტორი. გისურვებთ წარმატებას. Thank you very much. Семен Петрович, пойдем. Ребятам надо поговорить.